Kaltent tagartma da Pasha Bankman sakartvelos saphondo birzaze Georgian Northern Power-is 6 milioni laris ghirebulebis obligatsiebi ganatavses. Titoeuli obligatsiis ghirebuleba 1000 lars sheadgens da vada 2 tselia. Obligatsiis ghirebuleba tsliur 15% sheadgens da gadaghta qovel kvartulurat ganxortseldeba. Georgian Northern Power-istvis es obligatsiebis gamoshvebis meore raundia. Georgian Northern Power-i da Pasha Banki tslis dasgesdan tanamshomlobs 29 milioni laris resursi. Sagedo resursi atvisebuli ak kompanias da akhla gamoushe 6 milioni damatebit gamoushe 6 milioni laris ghirebulebs bondebi. Es zalyan mishlovane kompanias gamitarebis protsesshi da ratkomanda daekhmaneba samoul gemebis akhutselebshi. Sare zalyan kargi nabiji da tsarmateba, imito ro laris obligatsiebi ikna gamoushebuli da gantavsebuli, es are pirveli nabiji imistvis ro sva kartuma kompaniemats moizidos laši resursi da aramarto bankebidan, aramet safondo საფონდო ბაზრებიდან. კალთენ თაგარტის როლი იყო როგორც საინვესტიციო ბანკი თავის პარტნიორ ორგანიზაციასთან ერთად და ხელი შეუწყო ამ ობლიგაციების როგორც გამოშვებას ისე განთავსებას. მოხარულები ვართ რომ საქართველოში პირველად არასაფინანსო ორგანიზაციამ გამოუშვა ობლიგაციები. მნიშვნელოვანია რომ ტრანზაქცია ქართულ ვალუტაში მოხდეს, რაც ხელს შეუწყობს ადგილობრივი კაპიტალის ბაზრის განვითარებას. Statistikis erovnulma samsakhurma 2015 წლის მესამე კვარტალში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შესახებ წინასწარი ინფორმაცია გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც საქართველოში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2015 წლის მესამე კვარტალში 499 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2014 წლის მესამე კვარტალის დაზუსტებულ მონაცემზე 33%-ით ნაკლებია, ხოლო მიმდინარე წლის მეორე კვარტლის წინასწარ მონაცემს 38%-ით აღემატება. Sakstatis ინფორმაციით 2015 წლის კვარტალის განმავლობაში განხორციელებული პირდაპირი უცხოური ინვესტიციების ჯამურმა მოცულობამ 1 მილიარდ 19 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 17%-ით ნაკლებია. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნებიდან პირველ ადგილზე აზერბაიჯანი იმყოფება 35%-ით, მეორეზე ნიდერლანდები 11%-ით, ხოლო მესამეზე თურქეთი 9%-ით. ასევე საქსტატის ცნობით ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის სექტორში განხორციელდა და 218 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების 45%-ია. მეორე ადგილზეა საფინანსო სექტორი 73 მილიონი დოლარით, ხოლო მესამეზე მშენებლობა 63 მილიონი დოლარით. Ძლიერი შოკის მიუხედავად საქართველოს ეკონომიკა სტაბილიზაციის ნიშნებს იჩენს. ეკონომიკური ზრდა მიმდინარე წელს მცირედით აღემატება ადრინდელ პროგნოზს და მოსალოდნელია, რომ წელს 2.5%-მდე, ხოლო 2016 წელს 3%-მდე გაძლიერდეს. ამის შესახებ ნათქვამია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდში აცხადებენ, საქართველოს ეკონომიკა კვლავაც რთული საგარეო ვითარების პირობებში ფუნქციონირებს. საქართველოს ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკური ზრდის შენელებამ და მათი ვალუტების გაუფასურებამ საქართველოს ექსპორტისა და უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების კლება განაპირობა. ყოველივე ამის შედეგად ასევე გლობალურად დოლარის გამყარების ფონზე შემცირდა უცხოეთიდან შემოსავლების შემოდინება, რამაც გამოიწვია წლის განმავლობაში ლარის 25%-ზე მეტით გაუფასურება დოლარის მიმართ. ვალუტის გაუფასურება ეკონომიკას ეხმარება გარე შოკებთან გამკლავებაში, თუმცა ვალი ტვირთს უზრდის მსესხებლებს, რომელთაც დოლარით აქვს ნასესხები. ვალუტის გაუფასურება ასევე ამცირებს ადგილობრივ მოთხოვნას, აცხადებენ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიაში. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლის მიხედვითაც გამკაცრდება ალკოჰოლური სასმელების გაყიდვის წესები. 50 მანათამდე ღირებულების აქციზირებული პროდუქციის გაყიდვა ან ყიდვა ნაღდი ფულით ისჯება კანონით და ჯარიმა 1000 მანათს შეადგენს. ნაღდი ფულით დიდი რაოდენობით აქციზირებული საქონლის გაყიდვა და ყიდვა შემდგომი გაყიდვის მიზნით კი 1000-2000 მანათით დაჯარიმდება. ან ითვალისწინებს 1 წლით იძულებით საზოგადოებრივ შრომას ან 1 წლით თავისუფლების აღკვეთას. წერია ადმინისტრაციული კოდექსის შესაბამის შესწორებაში, რომელიც ალიევის ოფიციალურ ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა. შესაბამისი შესწორებები ძალაში 2016 წლის 1 იანვრიდან შევა. აღსანიშნავია, რომ ალკოჰოლური სასმელები აზერბაიჯანში აქციზით დაბეგვრას ექვემდებარება. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი და მილიარდერი დონალდ ტრამპი ინტერნეტის აკრძალვის ინიციატივით გამოდის. ამის შესახებ NBC იტყობინება. ტრამპის თქმით, ტერორისტული ორგანიზაცია ისლამური სახელმწიფოს პროპაგანდის შეჩერება მხოლოდ ინტერნეტის აკრძალვით არის შესაძლებელი. ჩვენ უამრავ ადამიანს სწორედ ინტერნეტის გამო ვკარგავთ, განაცხადა ტრამპმა, რომელიც 2016 წლის ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში აპირებს კენჭისყრას. მისივე თქმით, საჭიროა ბილ გეიტსა და სხვა კომპეტენტურ ადამიანებთან აღნიშნული საკითხის განხილვა და გადაწყვეტილების მიღება, იმასთან დაკავშირებით
დაკავშირებით, თუ როგორ უნდა შეიზღუდოს ინტერნეტზე წვდომა. აღსანიშნავია, რომ ისლამური სახელმწიფო ახალი წევრების შერჩევას სწორედ ინტერნეტის საშუალებით ახდენს. ყველაფერი ყველანაირი ხელია გაძვირებული. პროდუქტი ყველანაირი გაძვირებულია. Წლის ბოლოსთვის სურსათზე ფასების მომატება დეზერტირების ბაზარში უკვე იგრძნობა. გაძვირებულია როგორც იმპორტული, ასევე ადგილობრივი პროდუქცია. მოვაჭრეები მყიდველის შემცირებაზე საუბრობენ. მოსახლეობა კი ამბობს, რომ მათი მყიდველთუნარიანობა სულ უფრო მცირდება. ცხოვრების დონესთან შედარებით საშინელი ფასებია. ადამიანს არ ამგონია იმდენი ხელფასზე შემოსავალი ქონდეს, რაც ფასებია საერთოდ. 54-ით, 30-ით, მაგრამ 30 და 50-ები აი ბაზარში საკის ხო გინდა რა? ეს იმატებს და იმატებს. არაფერი ჯიბიდან გადის. და იქიდან არაფერი არ მოდის. და ყოველდღურად ფიქრობ, რაში რა დავხარჯო და როგორ დავხარჯო და როგორ ეკონომიურად დავიდე. რა თქმა უნდა, ეს გაძვირებული. ბევრად. შედარებაც არ არის. 50 თეთრი, 30 თეთრითაც და ჩვენთვის უკვე დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. კლიენტს აღარ უნდა უკვე ეს მომატებული ფასები. ძალიან უმუშევრობა არის. გამოგებული უფრო მეტი ზის ბაზარში ვიდრე პირველი შემოდის. რასაც პირველი ქვიას არ მკითხველი ბევრი. მიმდინარე წლის ნოემბერში წლიური ინფლაციის დონე მიზნობრივ 5%-იან მაჩვენებელს გადააჭარბა და 6.3% შეადგინა. ფასები გაზრდილია სურსათზე, ჯანდაცვასა და ელექტროენერგიაზე. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, ინფლაციაზე გავლენა იქონია გაცვლითი კურსის ცვლილებით გამოწოლმა შუალედური ხარჯების და იმპორტული საქონლის ფასების ზრდამ. ფასების საერთო დონის ზრდა მომდევნო თვეებშიც გაგრძელდება და 2016 წლის პირველ კვარტალში ინფლაცია 7%-ს მიაღწევს. ინფლაცია მცირედით გადასცა სამიზნე მაჩვენებელს. ეს პროგნოზირებადი იყო, ამის შესახებ ჩვენ ჯერ კიდევ აგვისტოს მოხსენებებში აღნიშნავდით. ინფლაცია პიკს მიაღწევს ჩვენი პროგნოზის მიხედვით მომდევნო წლის პირველ კვარტალში და დაუბრუნდება სამიზნე მაჩვენებელს მომავალი წლის მეორე ნახევრიდან. ეკონომიკური განვითარების ცენტრის თავმჯდომარე რომან გოცირიძე მიიჩნევს, რომ წლის ბოლოს ინფლაციის ზრდის მთავარი ფაქტორი ბიუჯეტში განხორციელებული ცვლილებები და თავრობის მხრიდან თანხების არათანაბარი ხარჯვა იქნება. ექსპერტ სოსო არჩვაძის შეფასებით კი ფასების ზრდა ძირითადად საგარეო ფაქტორებით არის განპირობებული. მისი თქმით, მომავალი წლიდან ინფლაციის ზრდა მოსალოდნელი არაა. თურქული საქონლის გაიაფება შეიძლება სერიოზულ გარემოებას მოახდინოს ინფლაციის შემაკავებელ ფაქტორებს იქნება განხილული. მეორე ფაქტორი ეს ნავთობ პროდუქტებზე ფასების დაცემა და ერთი ბარელი ნავთობის ფასი უკვე მოახლოდება ახალ კრიტიკულ მიზნას $40-იან ნიშნულს და შეიძლება მოხდეს ფასების სტაბილურობა ცალკეული სეგმენტების მიხედვით მათი შემცირება. მთავარი პრობლემა, მთავარი მტერი, ასე ვთქვათ, ლარის და მთავარი მტერი ფასების ეს არის ბიუჯეტი, რომელიც მოულოდნელად 225 მილიონით გაიზარდა ბოლო ორ კვირაში. ისედაც არ იყო დაბალანსებული, ისედაც იყო დეფიციტური და ამას დამატებული ის არარაციონალური ხარჯები, რომელიც პირდაპირ გავლენას ახდენს ფასების დაზარზე. სამწუხაროდ წელს ბიუჯეტი მეტნაკლებად თანაბარზომიერად უნდა დახარჯულიყო, მაგრამ ძალიან უცნაური ვითარებაა დღეს. ბიუჯეტში დახარჯული არ არის 100 მილიონი ლარიც კი, როდესაც უნდა დახარჯულიყო თვის განმავლობაში 1.1 მილიარდი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ დაანონსებული ინფლაციის პიკამდე კი საახალწლო დღეებია და მოვაჭრეები ამ პერიოდში ტრადიციულად ფასების მნიშვნელოვან ზრდას ვარაუდობენ.